მოგესალმებით მეგობრებო, ახლა მე ვიყოფები ზღვის დონიდან 1200 მეტრს ზემოთ, არგენტინის ერთ-ერთი ყველაზე გვიანი რთველის და ყველაზე მაღალხარისხიანი ღვინის წარმოების ტერიტორიაზე, სამეღვინეო კომპლექს კლოს დე ლოს სიეტეში. ამ კომპლექსის ჯამური ფართობი 850 ჰექტარია და იგი აერთიანებს 7 მწარმოებელს, რომელთაგან 4 არის მეღვინეობა თავის მევენახეობით, ხოლო 3 არის ყურძნის მწარმოებელი მსხვილი მევენახეობა. ახლა კი ცოტა ისტორია. ამ სამეღვინეო კომპლექსის დაარსება უკავშირდება მსოფლიოში ცნობილ მეღვინე კონსულტანტ მიშელ როლანდს, რომელსაც სხვანაირად პირველ მფრინავ, ანუ მოგზაურ მეღვინესაც უწოდებენ. იგი თავისი ცხოვრების განმავლობაში 300-ზე მეტ მეღვინეობაში მსოფლიოს 22 ქვეყანაში უწევდა კონსულტირებას, რის გამოც მისმა იდეოლოგიამ დიდწილად შეცვალა მსოფლიო მეღვინეობის ხედვა. იგი მომხრე იყო მდიდარი, მომწიფებული ღვინოების, რომელსაც მუხის კასრის დიდი ზეგავლენა ჰქონდა და მისი ფილოსოფიის ყველაზე მნიშვნელოვანი ნაწილი არის ის, რომ ყურძენში მარტო შაქრიანობა არ იყო მთავარი, არამედ ბევრად უფრო მნიშვნელოვანი მისი ფენოლოგიური სიმწიფე, ანუ წიფწის და კანის სიმწიფეა მთავარი, რადგან ის ქმნის მაღალხარისხიან ღვინოს და არა მარტო შაქრიანობა, რაზეც ბევრი ჩვენგანი გიждდება საქართველოში. მიშელ როლანდი პირველად არგენტინაში 1988 წელს ჩამოვიდა. მაშინდელი არგენტინული ღვინოები არ ჭდებოდა დიდად მის გემოვნებაში და ზოგადად არც მსოფლიოს სხვა ბაზრების გემოვნებაში. ამიტომაც იყო, რომ დიდი წარმატება იმ პერიოდში არგენტინულ ღვინოებს არ ქონდა ექსპორტზე. მაგრამ მან დაინახა ამ ქვეყნის პოტენციალი, რომ ეწარმოებინა ისეთი ღვინო, რომელიც თამამად გაუწევდა მსოფლიოს სხვა ცნობილ მეღვინეობებს კონკურენციას. არგენტინაში მან თავისი კონსულტირების ქვეშ რამოდენიმე პროექტი ჩაიბარა. თითქმის ყველაფერს დასჭირდა განაწყობა და ცვლილება, დაწყებული მევენახეობიდან, ვენახისმოვლიდან, დამთავრებული მარანში მეღვინეობის პრაქტიკით და ღვინოზე მუშაობის სტილის შეცვლით. მის ფავორიტ ჯიშად იქცა მალბეკი, რომელიც ფრანგული წარმოშობის ჯიშია, თუმცა საფრანგეთში იმდენად აღარ გვხვდება, რამდენადაც ახლა ის არგენტინის ნომერ პირველი ჯიშია. მან დაინახა მალბეკის უდიდესი პოტენციალი მენდოზაში, ანდების ძირში არსებულ კლიმატში. შედეგად მივიღეთ ის, რომ 2000-იანი წლების დასაწყისში არგენტინული ღვინის ექსპორტის ბუმი დაიწყო. დაახლოებით 1996 წლისთვის მიშელ როლანდს სურდა არგენტინაში საკუთარი ღვინის წარმოებაც. ამისთვის დაიწყო მიწისძებნა და მოხდა უკოს ველზე, რომელიც იმ პერიოდისთვის არ ითვლებოდა საერთოდ ვაზის და ყურძნის მოსაყვან ტერიტორიად. რა არის უკოს ველი რეალურად? ეს არის ქვიანი უდაბნო, ზღვის დონიდან 1200 მეტრს ზემოთ, სადაც ადგილობრივი მცენარეულობიდან უდაბნოს ბუჩქები და აქა-იქ ხეები თუ შეგხვდება. აქაურობა დღისით საკმაოდ ცხელია, ხოლო საღამოობით გრილი, ზოგჯერ კი ცივიც. ერთი იმით არის განპირობებული ეს, რომ უდაბნოში ვართ და მეორე ის, რომ გვაქვს ანდები. რეალურად ჩემსა და ანდებს შორის ძალიან პატარა მანძილი არის, პირდაპირ ანდების ძირში ვართ, ასე ვთქვათ. ხშირ შემთხვევაში არის თოვლით დაფარული, რომელიც საღამოს აქაურობას საკმაოდ აგრილებს. სწორედ ასეთი ტიპის კლიმატურ პირობებში ჩანდა მაღალხარისხიანი ყურძნის მოყვანის პოტენციალიც. ამ პროექტის განსახორციელებლად მან შეკრიბა სხვა ფრანგი ინვესტორები, შეიკრა 7 ოჯახი, ერთით საფუძველი ჩაეყარა კლოს დე ლოს სიეტეს, რაც ქართულად 7-თა მამულებს ნიშნავს. როგორც წეღან აღნიშნე, კლოს დე ლოს სიეტეში შედის 4 მეღვინეობა და ესენია: ბოდეგა როლანდი, ბოდეგა მონტევიეხო, კუველიერ ლოს ანდესი და ბოდეგა დიამანდესი. მთლიანი ამ სამეღვინეო კომპლექსის მუშაობის პრინციპი ყველასგან უცხო და არასტანდარტული არის, ანუ არის 7 ყურძნის მწარმოებელი, აქედან 4 არის თავის მარნით. ეს წარმოებლები ერთმანეთისგან დამოუკიდებლად აწარმოებენ ღვინოებს და აქვთ დამოუკიდებელი ბრენდები და აქვთ ერთი საერთო ბრენდი, კლოს დე ლოს სიეტე, რომელიც ამ მეღვინეობების გამორჩეული ფრაქციების ბლენდია, ანუ ნაზავი, და რომლის ბლენდის პროპორციების დადგენაშიც მიშელ როლანდი მონაწილეობდა. მე კი ამ მეღვინეობის კომპლექსიდან თვით მიშელ როლანდის მეღვინეობაში, ბოდეგა როლანდში მუშაობ, რომელშიც ახლა გაგანია რთველია. ცოტა ზოგადი ინფორმაციაც რო ვთქვათ ბოდეგა როლანდზე, მათი მევენახეობის ჯამური ფართობი 100 ჰექტარია და მუშაობენ ძირითადად წითელ ჯიშებზე. ესენია მალბეკი, კაბერნე ფრანი, კაბერნე სოვინიონი, მერლო, პეტი ვერდო და პინო ნუარი. თეთრებიდან გამორჩეული ადგილი უკავია სოვინიონ ბლანს, რომელთან მუშაობის ფუფუნებაც ჩემ ყოფნაში მომეცა. ვართ მარნის საკმაოდ დიდი გუნდი და სამუშაო დღე ყოველდღე განსხვავებულია. ერთ დღეს შეიძლება მარტო თეთრ ღვინოებზე ვმუშაობდეთ, მაგალითად სოვინიონ ბლანზე, შემდეგ დღეს კი დანარჩენ წითელ ღვინოებზე. მოგეხსენებათ ახლა რთველის პერიოდი არის ამ რეგიონში და ფაქტიურად ყოველდღე იკრიფება ყურძენი და მიდის ყურძნის დაწურვა.
რომლისთვისაც ცალკე დამოუკიდებელი გუნდი არის გამოყოფილი თავისი ოპერატორებით და გადამრჩევი ადამიანებით. ცოტა ყურძნის მიღების ხაზიც რომ ავწეროთ დეტალურად. პირველ ეტაპზე გვაქვს პირველი გადამრჩევი მაგიდა, სადაც იყრება ყუთებიდან ყურძენი. პირველი გადამრჩევი მაგიდის მიზანია, რომ მოვაშოროთ ვენახიდან შემოყოლილი ჭუჭყი და ერთი შეხედვით დაზიანებული დამპალი მტევნები. შემდეგ მოდის კლერტსაცლელი, რომელიც ძლიერი ვიბრაციით აცლის მარცვალ კლერტს. კლერტგაცლის შემდეგ გვაქვს მეორე გადამრჩევი მაგიდა. აქ უკვე ხდება მარცვლების ხელით გადარჩევა. აქაც იგივე მიზანია, რომ დამპალი და დაზიანებული მარცვლები გამოვაცალკეოთ. და საბოლოოდ ყურძენი იყრება სპეციალურ შემგროვებელში, რომელიც რაღაცნაირად უცხოპლანეტელების თეფს გავს. შემდეგ ეს ამოუცნობი მფრინავი ობიექტი ჩაებმევა ტროსებით ამ წეზე. და ამ ამწით მარნის ნებისმიერ ნაწილზე ნებისმიერ ჭურჭელთან შეიძლება მიდგომა. მიიტანენ ამ ამოუცნობ მფრინავ ობიექტს სასურველ ჩასაწურ ჭურჭელთან, ქვემოდან გაუხსნიან კარებს და გრავიტაციით ჩაწურავენ ყურძენს. ეხლა იკითხავთ, რომ ჩვეულებრივი პომპით რატო არ ხდება გადატანა ყურძნის, როგორც ყველა სხვა მეღვინეობაში. აქედან უნდა მოვიშველიოთ ეხლა პატარა მეღვინეობის ცოდნა, რომ ნებისმიერი ღვინის მოძრაობას აქვს უარყოფითი გავლენა ღვინის ხარისხზე. განსაკუთრებით კი როცა ეს მოძრაობა პომპებით ხდება, გრავიტაციის საწინააღმდეგოდ. ღვინის მოძრაობა არ არის უბრალოდ სითხის ერთი ჭურჭლიდან მეორე ჭურჭელში გადატანა. განსაკუთრებით კი მაშინ, როდესაც ყურძნის დურდოსთან გვაქვს საქმე. ანუ ელეგანტური და მაღალი ხარისხის ღვინის მისაღებად საჭიროა მისი ნაზად გადამუშავება, ანუ გრავიტაციულად, როგორც ეხლა ხდება აქ. და მოკლედ რომ თქვა, პომპები ზოგადად ყურძნის დურდოს კიდევ უარესად შლის და აქ უცმაცებს, რაც არასასურველი ტანინების გამოსვლას უწყობს ხელს, ღვინოს ამწყლართებს და ასევე სიმღვრივეც იზრდება მერე ღვინის. ხოლო გრავიტაციულად, ანუ ყურძნის ნებისად ჩაწურვა ყველაზე ნაკლებად დამაზიანებელია ყურძნისთვის და შესაბამისად ღვინის ხარისხისთვისაც. ერთი ამბავი ამდენი ყურძნის დაწურვა და მეორე ამდენი დაწურული მასის მოვლა, იმიტომ რომ ძალიან ბევრი გვაქვს უკვე დაწურული ჭურჭლებში. ეს ყველაფერი ძირითადად უჟანგავი ფოლადის ცისტერნებში და ბეტონის რეზერვუარებში გვაქვს მოთავსებული. არა, არ მოგესმათ, ბეტონის რეზერვუარები ვთქვი. ბეტონის ჭურჭელი უკვე მრავალი ათწლეულია, რაც მეღვინეობაში გამოიყენება. თან ეს ჩვეულებრივი ცემენტისგან გაკეთებული ბეტონის ჭურჭელი არ გეგონოთ. არის სპეციალური სახეობა ცემენტის, რომლისგანაც ასხავენ ამ ჭურჭელს და აგრეთვე ყოველი ხმარების წინ ამ ჭურჭლების კედელზე ესხმევა სპეციალური ღვინომჟავის ხსნარი, რომელიც ერთგვარი ბარიერის როლს თამაშობს ღვინოსა და ბეტონს შორის. ანუ ღვინო ბეტონთან კონტაქტში პირდაპირ არ შედის. ბეტონის ჭურჭელი საკმაოდ მაგარ შედეგებსაც იძლევა ღვინოებზე. ხშირ შემთხვევაში ბეტონში დადუღებული წითელი ღვინოები ბევრად ჯობნის უჟანგავი ცისტერნების ღვინოებს. ეს განპირობებულია მრავალი ფაქტორით, თუმცა ყველაზე თვალსაჩინო არის კედლის სისქე და მართლა სქელი კედელი აქვს ამ ჭურჭელს. სქელი კედელი შვება იმას, რომ ჭურჭელი ძალიან თბოტევადია, ანუ ძნელად გასცემს სითბოს და დიდხანს ინარჩუნებს. სითბოს შენარჩუნება ალკოჰოლურ დუღილში ძალიან გვეხმარება და ასევე ვაშრძემჟაურ დუღილშიც ძალიან, რადგან ამ დროს თბილი ტემპერატურა გვინდა, რასაც ეს ჭურჭელი კარგად ინარჩუნებს. სქელი კედლები და იზოლირებულობა ღვინოში არომატებსაც ანარჩუნებს, ანუ აქ დადუღებულ წითელ ღვინოს უფრო მეტად აქვს ხილის არომატები გამოკვეთილი. და თუ ამ ჭურჭელში მზა ღვინო შევინახეთ, აქ შენახული ღვინო ძალიან დიდი ხნით ინარჩუნებს თავის თავდაპირველ არომატებს. ჩემი მოვალეობები ყოველდღე სხვადასხვაა, მაგალითად დღეს ყურძნის მიმღებში ამ უცხოპლანეტელების თეფშის მართვა დამევალა და ცისტერნებში ყურძნის ჩაწურვა. გაივსება თუ არა ეს აუზი ყურძნით, გამომაქვს ამ წესთან, შემდგომ ამწით წევ ზემოთ. და მიმყავს იმ ჭურჭლამდე, რომელშიც ეს ყურძენი უნდა ჩაიწუროს. გაუხსნი ონკანს და ყურძენი გრავიტაციულად იწურება რეზერვუარში. დანარჩენ მარნის სამუშაოებს რაც შეეხება, გვაქვს ღვინის დარევები,
დარევები და დარევები. ეს ყველაფერი ხდება პერისტალტიკური პომპებით, რომლებიც ყველაზე რბილ და ნაზ პომპად ითვლება მეღვინეობაში, რადგან ამ პომპას ღვინო საკმაოდ ნაზი წნევით გადააქვს, ასევე რეზინის იმპელერიან პომპებსაც ხმარობთ. ალკოჰოლური დუღილის პარალელურად 10 უკვე დადუღებული ღვინოების ჭაჭის გამოპრესოებიც მიდის ჭურჭლებიდან. ამისთვის ვიყენებთ ტრადიციული ფორმის კალათიან ჰიდრაულიკურ პრესებს, რომელიც წითელი ყურძნისთვის ყველაზე მაგარ პრესად ითვლება, რადგან თანაბრად პრესავს ჭაჭას და დაპრესვის პარალელურად ეს დაპრესილი და შემჭიდროებული ჭაჭა ერთგვარ ფილტრს ქმნის წვენისთვის და პრესიდან გამომავალი წვენიც უკვე საკმაოდ სუფთაა. გამოპრესვა შემდეგნაირად ხდება, რომ ჯერ ჭურჭლიდან მთლიან წვენს გამოვიღებთ, რომ მარტო ჭაჭა დარჩეს შიგნით. შემდეგ ჭურჭელს მოვხდით თავს და კარებს გავუღებთ, კარგად გავანიავებთ, რომელიმე ჩვენგანი ჩაძვრება შიგნით და დაიწყებს ჭაჭის გარეთ გამოყრას პრესის კალათაში. შემდეგ უკვე ჭაჭით გავსებულ კალათას მივიტანთ პრესამდე, შევდგავთ პრესში, ჩავრთავთ პრესის პროგრამას და დაიწყება გამოპრესვაც. საშუალოდ 1 საათიანი პროგრამაა და ჭაჭა ნელ-ნელა, პატარ-პატარა დაწოლებით იპრესება. რთველის პერიოდს რომ მოვშორდეთ და უკვე ასე თუ ისე დამდგარ და დაყენებულ ღვინოებზე ვისაუბროთ წინა წლებიდან, აქ როგორც ბევრ სხვა წითელი ღვინოების მეღვინეობებში უყვართ მუხის კასრი. 1 სართულად 2 სართულად ან მრავალ სართულად. სხვადასხვა ბრენდის, ნახევრად შუშის, რომ ღვინის დავარგების პროცესს და ლექის ფენას კარგად დავაკვირდეთ. რა იყო თქვენთვის ამ მეღვინეობაში ისეთი განსხვავებული, რაც მანამდე არ გინახავთ? დღეისთვის სულ ეს იყო ჩემო მეგობრებო, ამ და სხვა მრავალ დეტალზე შემდეგ ეპიზოდებშიც გვექნება საუბარი. თქვენ კი თქვენი აზრი დააფიქსირეთ კომენტარებში, რა მოგეწონათ დღევანდელ ვიდეოში და ასევე რას ისურვებდით შემდეგ ეპიზოდებში. მე კი გემშვიდობებით.